Bolo, randomime celia cartuli fermerebi lurgi moțuis moqanit da interesden. Soplis meurneobis dargis specialistebis shepasebit, amken kroa naqobs cartuli fermeris meurneobis efektorobis gazrdashi, mishnovani tsulilis shetana sheuzlia. Tsven sheustebit gachveno tu rogori ikneba tkveni sargebeli im shemtkhovashi, tu moțuis plantatsiis gashenebas gadaqvet. Tumtsa manam sanam mogebas da kharjebs davianqarishebdet, vnakhot sad da rapirobebshi shezlebt mis gashenebas. Lurgi moțui bucșii sebri. Răvălt zolovanim cenarea. Iki zirita da dedamitis chrdiloit nahivar speros civ da zomir sartgelepșia gavrcelebuli. Sakartveloshi lurgi moțuis intensiuri gashenebă 2006 წლიდან დაიწყო. Mașin rodesats misi nergebi Amerikis Shtatebulis shtatebidan sademonstratsio meurneobis moțqobis miznit chamoitanes. Amjamat chvens kveqanashi amkhilis 18 jishia tsarmodgenili. Mat choris axsenishavia Blue Cropi, Reka, Early Blue da Blue Jay. Aris ghinva gamzle. Zogiert sakheobas 30-dan 35 gradusamde sitsivis atana sheuzlia. Gamoircheva ukhmosavlianobitat. Zogierti jishis lurji moçvis ziri sezonis ganmalobashi 7-dan 8 kilogramamde naqobs izleba. Mosavlis sakhebis optimaluri periodi maisidan agvistomdea. Amkhnis ganmalobashi saadreo moçvi maisidan ivnisamde. Sasholo periodis naqopierebis moçvi ivnisidan ivlisamde kholo sagviano ivlisidan agvistomde ikripeba. Curia ჭარის მაღალმთიანეთში გავრცელებულია მოცვის ველური ჯიშები, რომლებსაც სპეციალისტების თქმით კულტურულ ჯიშებთან საერთო თითქმის არაფერი აქვთ. Მიუხედავად ამისა, მოსახლეობა მას მაინც აქტიურად კრებს და სარეალიზაციოდ ადგილობრივ ბაზარზე გააქვს. Თუმცა იმის გამო, რომ ასეთ პირობებში დაკრეფილი მოცვის ხანგრძლივი შენახვა ვერ ხერხდება, დანაკარგი დიდია და მისი მომგებიანად რეალიზება მხოლოდ დაკრეფიდან 2-3 დღის განმავლობაშია შესაძლებელი. Veluri moțui mai înț upro malpuciadia, tuiton ma naopis zoma mesiaris upro țorili, da, hulevet sami 6 mm amdia, hulevet lurgi moțui sa 6 mm ze cuemo, tu cu ara standardul la titlu. Mesi naopis simsco, da, hulevet 30 mm da zemo, da, hulevet aris gisebi, magar ta centrileri bonusi, romelți 82 mm amdia des. Da, upro bazari suis, marketing suis, upro ce obiar atunci lurgi moțui sarmoeb. Și mai degrabă obițat gansoiebulia lurgi moțui vidre ce au lebrui veluri moțui. Lurgi moțui zgâșe neva soplis mai orne obiș dargi specialiste obițuis iar terti problematuri s-a gătchia. Te damit azi ars tuise beuria teritoriei bi s-a dat smisit armate bit mocuan nașeid zleba. Să cartul am chriu gamon aclisia. Și anicu ar nista să ulece gansa cu trebuit că guria s-a dat cerași și aid zleba itcu asrom moțuis plantații zgâșe nebistuis idealur tan miahloebuli pirobebia. Კულტურული ჯიშის ლურჯი მოცვი ჩითილებით მრავლდება. Ნერგები, რომლებსაც პლანტაციების გასაშენებლად იყენებენ, სპეციალურ ლაბორატორიებში გამოხავთ. აქ მცენარის გამრავლება კვირტების გამოყენებით ევროპაში აპრობირებული ინვიტრო მეთოდებით ხდება და ერთი ერთეულის ფასი 6-დან 8 ლარამდე მერყეობს. ნერგების გამოყვანის დროს არ იცვლება მათი გენური ნიშანთვისებები, რაც ნატურალური ნაყოფის მიღების მაღალ გარანტიას იძლევა. ზრდა განვითარების ოპტიმალური პერიოდის გასვლის შემდეგ მცენარეები ღია გრუნტში გადააქვთ. გადარგვის დროს აუცილებელია, რომ გადასარგავი ნაკვეთის ნიადაგი იყოს ფხვიერი და კარგად დამუშავებული. Ორმოს სიღრმე, რომელშიც ჩითილი ირგვება, 40 სანტიმეტრს არ უნდა აღემატებოდეს. Lurgi moțuistvis saugetso garemo mjave niadagi, amitom kargat kharobs ik, sadats chai. Optimaluri mjavianoba, romlis parglebshits is saugetso mosavals izleba, 4.2-dan 5.8 erteulamdea. Amave dros mnishnolovania, rom nakveti uzrunalqot kargi drenajit, radgan lurgi moțui chaobian niadags veritans. Სამრეწველო პლანტაციის გაშენების დროს დიდი ყურადღება ექცევა ასევე მცენარეთა და რიგთა შორის დისტანციის დაცვასაც. მოქმედი აგროსტანდარტების მიხედვით, მანძილი რიგებს შორის 3 მეტრი, ხოლო მცენარეთა შორის 1. ზოგიერთ შემთხვევაში კი 1 მეტრი და 20 სანტიმეტრი უნდა იყოს. Plantațiile გასაშენებლად რეკომენდირებულია ორწლიანი ნერგების გამოყენება. Აღსანიშნავია, რომ ლურჯი მოცვი მოსავალს დარგვიდან პირველსავე წელს გვაძლევს. Თუმცა იმისათვის, რომ მცენარეს მიეცეს თავისუფალი ზრდა განვითარების საშუალება და შემდგომში მნიშვნელოვნად გაიზარდოს მისი ნაყოფიერება, სასურველია ყვავილების მოშორება. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სრულ მსხმოიარობაში ნერგი დარგვიდან 4-5 წლის შემდეგ შედის, რა დროსაც მისი მოსავლიანობა ერთ ძირზე საშუალოდ 4-5 კილოგრამს აღწევს. სტანდარტულად 1 ჰექტარზე 3300 ძირი მოცვის დარგვაა შესაძლებელი.
Optimaluri pirobebi, lurgi moțiuți ca și nebisotuiți, aris șemot goma, da, hlăbit noiembrie spolodan, da, ca zapulze martes și oaris cu bande. Upirovele sat, nia da ghiunda egos, sau câte sunt damușa ebuli, sa ir tot standardis mihetuit, oriți lismanzil zehteba, nia da ghiz damușa eba. Și am dugam șoale duri cultură, ebis tesu ir tlovanis. Tuiton nia dagis capxuiereba, șendgom sarcavi sisteme, bazocle bismo zadeba, sarcavi sisteme bismo da șendgom polo procesi arit plantația și energis dargo. Tu gândarom cenare strapat gaizardos, tu gândarom harishiani, musavali miigo, amisatu iskuala is agrotehnicuri goinzeba romeli sa uțile beliaris, unda e uscatare ule plantația și esares sacindare sau gătisu musavlis mirebisada, harishiani musavlis garantirebuli musavlis mirebisatus. Როგორც მოგეხსენებათ, ფერმერთა უმრავლესობა აჭარაში მცირე ზომის მიწის ნაკვეთებს ფლობს და თუ პლანტაციის გაშენებას ტიპიური მცირე მეურნეობის მასშტაბებში გადავიყვანთ, 3000 კვადრატულ მეტრზე მისი მოწყობა 12600 ლარი დაჭდება. აქედან მიწის დამუშავებაზე 150 ლარი, წვეთოვანი სარწყავი სისტემის მოწყობაზე 3200 ლარი, სამულჩი მასალის შესყიდვაზე 950 ლარი, ხოლო დარგვისთვის აუცილებელ ორგანულ სასუქზე 300 ლარი მოდის. ხარჯების ყველაზე მეტი წილი იხარჯება ენერგიის შეძენაზე. Თუ ერთი ენერგიის საშუალო ფასად 8 ლარს ავიღებთ, რომელსაც ის მაღალი მოთხოვნილების პირობებში აღწევს, იმის გათვალისწინებით, რომ 3000 კვადრატულ მეტრზე 1000 ენერგიის დარგვა შესაძლებელი, დანახარჯი 8000 ლარი იქნება. Ტერიტორია არის 3000 მეტრზე ცოტა მეტი, არის სამი პიროვნებისა, ცალ-ცალკე ნაკვეთები იყო და მოჰყავდა სიმინდი ძირითადად. Სიმინდის კულტურა ჰქონდა გაშენებული, ცალ-ცალკე ვამუშავებდით ყველა. Ეხლა უკვე სიმინდი მოდიოდა დაახლოებით ტონამდე, დაახლოებით ტონა მოდიოდა სამინდესთან ერთად აღებული, მაგრამ შემდეგ შევქმნით, ჩამოვაყალიბეთ კოოპერატივი სამმა გავერთიანით ერთად, ემპარდის დახმარებით შემოგვიტანეს ეს ჩითილები და გავაშენეთ მოცვის პლანტაცია, რომელსაც ხედავთ, რომ აქ იქნება სარგებელი, ერთი წელი არის გაშენებული. Საინფორმაციო წყაროებიდან გვაქვს, რომ მას აქვს ძალიან კარგი, დიდი მსხვილი მოსავალი, კარგი მოსავალი აქვს, რაოდენობრივათაც მეტი მოდის, ვიდრე ველური მოცვი, და აღსანიშნავია ისიც, რომ ველური მოცვის მოსვლამდე ეს ერთი თვით ადრე მოდის მოსავალი და შესაძლებელია უფრო ადრე მოხდეს რეალიზაცია ბაზარზე და ამით ფასიც მეტი რაოდენობით არის. მართალია, ლურჯი მოცვი მოვლის თვალსაზრისით ნაკლებად შრომატევად კულტურად ითვლება, თუმცა არსებობს აგროტექნიკური ღონისძიებები, რომელთა გატარებაც მისი მოსავლიანობის გაზრდის მიზნით აუცილებელია. ამ შემთხვევაში კი განსაკუთრებული ყურადღება ნიადაგის სასუქებით გამდიდრებას ექცევა. იმის გათვალისწინებით, რომ ლურჯი მოცვი მჟავე ნიადაგის მოყვარული მცენარეა, მისი ნაყოფიერების გაზრდის მიზნით სასუქების გამოყენება აგროტექნიკური ღონისძიებების გატარების წესების მკაცრი დაცვით უნდა მოხდეს. შესაბამისად, მინერალები, რომლებიც ამ შემთხვევაში სასარგებლოდ ითვლება, არის აზოტი, ფოსფორი და კალიუმი. ამავე დროს აუცილებელია, რომ პლანტაცია უზრუნველყოფილი იყოს წვეთოვანი სარწყავი სისტემით. ლურჯი მოცვისთვის დღეღამის განმავლობაში სამჯერ მორწყვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით კი ყვავილობის და ნაყოფიერების პერიოდში. ასევე დიდი მნიშვნელობა ენიჭება მულჩირებასაც. ამ აგროტექნიკურ ღონისძიებას ფერმერები ხშირად ნიადაგში ტენიანობის შესანარჩუნებლად და მავნებლების წინააღმდეგ საბრძოლველად ატარებენ. მულჩირება მოცვის პლანტაციაში სპეციალური სამულჩი საშუალებებით აგროქსოვილები ტარდება. იმ შემთხვევაში, თუ აგროქსოვილების მოპოვება ვერ ხერხდება, სამულს საშუალებებად შეიძლება წიწვოვანი მცენარეების ნახერხი გამოვიყენოთ. აღსანიშნავია, რომ ლურჯი მოცვი დაავადებების წინააღმდეგ მდგრადობით ხასიათდება და ამ მხრივ ფერმერებს პრობლემებს ნაკლებად უქმნის. Თუ კი ხანგრძლივი წვიმები წავიდა, ან თვითონ ფართობი გაშენებული არის უფრო ტენიან ფართობებზე, მაშინ ბოტრიტისის საშიშროება არსებობს და ჩვეულებრივი ფუნგიციდებით შეიძლება მისი წამლობა და თავიდან აცილება ამ დაავადებისა. მავნებლების გამოჩენის შემთხვევაში ინსექტიციდები არსებობს სპეციალური, რომელიც ამ ღონისძიებების წინააღმდეგ საბრძოლველად გამოიყენება. თუ ჩამოთვლილ აგროტექნიკურ ღონისძიებებს წესების დაცვით გაატარებთ, ლურჯი მოცვის პლანტაციის გაშენებიდან უკვე მეორე წელს პირველ მოსავალსაც მიიღებთ. ამ შემთხვევაში ალბათ კარგი იქნება, თუ გეცოდინებათ, რა პროდუქტები მზადდება მისი ნაყოფისგან და სად ხდება მათი რეალიზაცია. ლურჯი მოცვი ადგილობრივ ბაზარზე მეტწილად გამომშრალი,
ორას გრამიან პაკეტებად დაფასოებული იყიდება. Ამ ფორმით იგი ძირითადად სუპერმარკეტებში გვხვდება და მისი ფასი წლის სხვადასხვა დროს განსხვავებულია. Ადგილობრივ ბაზარზე იყიდება მისგან დამზადებული ჩაიც, რომლის 50 გრამიანი პაკეტის ღირებულებაც 1 ლარია. Გარდა ჩაისა მოცვისგან მზადდება ჩირი, მურავები, საკონდიტრო ნაწარმი, ალკოჰოლური სასმელები და ბავშვთა საკვები. Მათი წარმოებისთვის ჩვეულებრივ შოკური ტექნოლოგიით -35 გრადუს ტემპერატურაზე გაყინული პროდუქტი გამოიყენება. Am metodit gărinul imotuiz șenăxuada, gada samușavă blad gămoqenebă mtelic lis manzilzia șesăzlebeli. Șokuri tehnologii ta copiz gărinva, agroservis centri specialur mațivrăpșie șesăzlebeli. Ak 1 kg imotuiz gărinul izxirebuleba, cameti tetria, akve unda agunișnotrom, axla dagrepili, ekrizodebuli preș imotuiz realizeba, amave samațivre meurneubepșit siva șenăxuiz șemdegaris șesăzlebeli. Aset șemtxuiași, permers gamera șerdruulat, 15 tona nedli naqopis 24 saatis ganmolobashi shenakhva 35 lari daujdeba. Kharji igive ikneba im shetkhovashis tu fermeri sva tsonadobis magalitat 1 tona mots sheinakhavs. Agroservis tsentrs aseve gaachnia sashrobi danadgarits, romoshits 1 kilogrami naqopis gamushroba 60 tetri dagichdebat. Am tekhnologiit damushavebuli motsvis realizebats khangzlivi periodis ganmolobashi shesazlebeli. Șocuri gaqinis sami faza arsebobs. Pirveli rom plus 20 gradusidan 0 gradusamde vatsivebt nedleuls, shemdeg 0-dan minus 5 gradusamde xteba nedleulis shemdgomi gaqinva da shemdeg minus 5-dan minus 18 gradusamde avdivart. Ai am periodshi soret xteba is protsesi rom txevadi fazis mqar fazashi gadasla xteba. Da, ეს ხდება შოკური გაყინვის პერიოდში აბსოლუტურად უდანაკარგოთ. Ქიმიური შემადგენლობის უდანაკარგოთ. Ლურჯი მოცვი სოფლის მეურნეობის იმ პროდუქტებს მიეკუთვნება, რომლებსაც დამუშავებისან გადამუშავების შემდეგ ღირებულების მნიშვნელოვნად გაზრდის პერსპექტივა გააჩნიათ. Ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ბაზარზე ნედ მოცვს გავიტანთ, ჩვენს მიერ მიღებული სარგებელი გაცილებით ნაკლები იქნება, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ მოცვს გადამუშავების შემდეგ გავყიდით. Misatvis rom upro nateli iqos tu razze usaubrobt, modit ganvikhilot ghirebulebis zrdis perspektivis magaliti, vashlisa da misgan damzadebuli chiris magalitze. Kilogrami arastandartuli vashli, romelit ziritadat gadasamushaoblad gamoiqeneba, sezonis ganmolobashi maksimum 20 tetri ghirs. Es imas nishavs rom 100 kilogrami aseti vashlidan tkveni shemusavali 20 ლარი იქნება. Იმ შემთხვევაში თუ ვაშლს ყიდით ბაღიდან და არ გიხდებათ მისი ტრანსპორტირების ხარჯების გაღება, მოგება შემოსავალს უთანაბრდება. Ეს იმიტომ, რომ მისი მოყვანისთვის ხშირ შემთხვევაში რაიმე განსაკუთრებულ ძალის ხმევას და ხარჯს არ სწევთ. Სამაგიეროდ ხარჯის გაწევა გიხდებათ იმ შემთხვევაში, თუ გადაწყვეტთ, რომ თქვენი ვაშლისგან დაამზადოთ ჩირი და ამ სახით მოახდინოთ მისი რეალიზება. Ასეთ შემთხვევაში 1 კილოგრამი ჩირის დასამზადებლად დაგჭირდებათ 6 კილოგრამი ვაშლი. Ეს იმას ნიშნავს, რომ 100 კილოგრამი ვაშლისგან თქვენ შეძლებთ 17 კილოგრამი ჩირის დამზადებას. Იმის გათვალისწინებით, რომ ბაზარზე 1 კილოგრამი ჩირის ღირებულება 15 ლარს არ ჩამოუვარდება, თქვენი სარგებელი 255 ლარი იქნება. Თუ ამას გამოვაკლებთ გამოშრობის ხარჯს, რაც 100 კილოგრამზე 45 ლარს შეადგენს, მივიღებთ 210 ლარს, რაც 190 ლარით აღემატება თავდაპირველ სარგებელს. Ალი ვაშლის უპირატესობაა ისიც, რომ პროდუქტის ხანგრძლივად შენახვა და ყოველდღიური დანაკარგების გარეშე ხელსაყრელ პერიოდში რეალიზებაა შესაძლებელი. Რა თქმა უნდა, გამოყენებული უნდა იყოს ეს რესურსი მთლიანად გადამუშავებაზე რომ ამუშავო პლანტაცია. Ეს მე ვთვლი რომ ეს თვითონ წარმოებისთვის წამგებიანი იქნება. Მოსავალი უდანაკარგო რო იყოს და ყველა მიმართულებამ შემოსავალი მოგცეს ამ კუთხით არის აუცილებელი. Ღირებულების გაზრდის მიზნით პროდუქციის გადამუშავება სწორედ ის არის, რაც წარმოების მამოძრავებელი მთავარი ძალაა. შესაბამისად, თუ ჩვენ შეგწევს უნარი ასეთი სოფლის მეურნეობის პროდუქტების მოყვანისა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არა მხოლოდ აგრარული სფეროს, არამედ აგრარული წარმოების განვითარებასაც შევძლებთ. მოდით ახლა ვნახოთ ამ ფონზე, როგორი იქნება 3000 კვადრატულ მეტრზე მოყვანილი ლურჯი მოცვის ღირებულების ზრდის პერსპექტივა.
როგორც თითქმის ყველა ხილის, მოცვის ნაყოფიც ორი სახისაა: სტანდარტული და არასტანდარტული. სტანდარტულად ითვლება ნაყოფი, რომლის კალიბრიც 6 მმ-ს აღემატება, ხოლო არასტანდარტულად ნაყოფი, რომლის კალიბრიც 6 მმ-ზე ნაკლებია. საერთოდ მიღებულ მოსავალში სტანდარტულის წილი 80%-ს, ხოლო არასტანდარტულის წილი 20%-ს აღწევს. 3000 კვადრატულ მეტრზე მოცვის სრული მსხმოიარობის პერიოდში, რომელსაც ნერგი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, დარგვიდან 4 წელიწადში აღწევს და კარგი მოვლის პირობებში სეზონზე მიღებული მოსავალი 5 ტონაა. Tu გავითვალისწინებთ იმას, რომ დაკრეფა ტრანსპორტირების დროს შესაძლო მექანიკური დაზიანების ან სხვა მიზეზების გამო მოსაოდნელია თითქმის 10%-იანი დანაკარგი. Მოსავლის საბოლოო რაოდენობა 4 ტონა და 500 კილოგრამი იქნება. შესაბამისად, მასში სტანდარტული ნაყოფი 3 ტონა და 600 კილოგრამი, ხოლო არასტანდარტული 900 კილოგრამი იქნება. აღსანიშნავია, რომ ამ პერიოდში ბაზარზე პროდუქციის სიჭარბეა. ამის გათვალისწინებით სტანდარტული ნაყოფის 1 კილოგრამზე ფასი 4 ლარს, ხოლო არასტანდარტული ნაყოფის 1 კილოგრამზე ორლარს არ აღემატება. მოცემულ პირობებში მაღალი ხარისხის პროდუქციის რეალიზაციის შედეგად ფერმერის მიერ მიღებული შემოსავალი 14400 ლარი, დაბალი ხარისხის პროდუქციის რეალიზაციის შედეგად 1800 ლარი, ხოლო საერთო ჯამში 16200 ლარი იქნება. თუ ამას გამოვაკლებთ პლანტაციის მოვლა-პატრონობის ხარს, რომელიც შეადგენს 100 ლარს, სასუქებისა და პესტიციდების ხარს, რომელიც 50 ლარია, შესაფუთი ტარის საფასურს, რომელიც აღწევს 900 ლარს, დაკრეფის ხარს, რომელიც 600 ლარამდეა და ტრანსპორტირების ხარჯს, რომელიც 100 ლარს არ აღემატება, დაგვრჩება 14450 ლარი, რომელიც ამ შემთხვევაში ფერმერის წმინდა სარგებელია. მოვადრო, რომ ლურჯი მოცვი და ველური მოცვი ერთმანეთს კონკურენტები არ იქნებიან, ვერ იქნებიან. ფაქტობრივად, იმიტომ რომ დღეს არსებული პლანტაციები და უახლოეს 10-15 წელიწადში არსებული პლანტაციები ფაქტობრივად იმუშავებს მთლიანად ექსპორტისთვის. ადგილობრივ ბაზარზე მინიმალური პროდუქცია იქნება დარჩენილი, რომელსაც ადგილობრივი მიკროფერმერები მოიყვანენ თავიანთ საგარმიდამო ნაკვეთებს, ხოლო დიდი კომპანიები ძირითადად ორიენტირებულები არიან ევროპის ბაზრებისკენ. ეს გახლავთ სარგებელი იმ შემთხვევაში, როდესაც ფერმერს ბაზარზე სარეალიზაციოდ გადაუმუშავებელი მოცვი გააქვს. Odi ta khlo nakhot rogori ikneba sargebeli im shemtkhovashi tu fermeri gadaqvets rom motsvi bazarze gadamushavebis shemdeg gaitanos. Როგორც წესი, მოცვის სტანდარტული ნაყოფი შოკური გაყინვის, ხოლო არასტანდარტული გამოშრობის ტექნოლოგიით მუშავდება. პირველ შემთხვევაში გადამუშავების პროცესთან დაკავშირებულმა დანაკარგმა შესაძლოა 5%-ს მიაღწიოს, ხოლო მეორე შემთხვევაში 1 კილოგრამი მოცვის ჭირის მისაღებად 5 კილოგრამი ნაყოფია საჭირო. ამ პირობით სტანდარტული მოცვის შოკური ტექნოლოგიით გაყინვის შემთხვევაში 3 ტონა და 420 კილოგრამს სარეალიზაციო პროდუქტს მივიღებთ, ხოლო გამოშრობის შემთხვევაში 180 კილოგრამ მოცვის ჭირს. გადამუშავებული მოცვი ბაზარზე რეალიზაციო ძირითადად არასეზონზე გადის. ამ პერიოდში 1 კილოგრამის ფასი, როგორც გაყინულ, ასევე გამომშრალ მდგომარეობაში 35 ლარს აღწევს. შესაბამისად, ფერმერის შემოსავალი სტანდარტული ნაყოფის რეალიზაციის შედეგად 119700 ლარი, არასტანდარტულის რეალიზაციის შედეგად 6300 ლარი, ხოლო საერთო ჯამში 126000 ლარი იქნება. თუ ამას გამოვაკლებთ გადამუშავების ხარჯს, რომელიც ჯამში 1000 ლარს შეადგენს, პლანტაციის მოვლა-პატრონობის ხარჯს, რომელიც 100 ლარია, სასუქებისა და პესტიციდების ხარჯს, რომელიც 50 ლარია, შესაფუთი მასალის საფასურს, რომელიც აღწევს 3600 ლარს, შეფუთვის ხარჯს, რომელიც 1800 ლარია, დაკრეფის ხარჯს, რომელიც 600 ლარამდეა და ტრანსპორტირების ხარჯს, რომელიც 100 ლარს არ აღემატება, მივიღებთ 118750 ლარს. ეს სარგებელი კი 104300 ლარით აღემატება გადაუმუშავებელი მოცვის რეალიზაციით მიღებულ სარგებელს. გადამუშავების კიდევ ერთ უპირატესობას წარმოადგენს ისიც, რომ ამ ფორმით პროდუქცია ის ხანგრძლივად შენახვა და ხელსაყრელ პერიოდში რეალიზებაა შესაძლებელი. ბაზარი დღეს ათვისებული არის 60%. ის 40%-იანი დეფიციტი რო შეივსოს, ყველაზე მეტად სარგებლიანი ივნისის თვეში ბაზარზე მოხვედრა. მაისის შუარიცხვები და ივნისის თვეში თუ ხვდებით ევრობაზარზე, მაშინ განსაკუთრებით ძალიან მაღალია ფასები. ხოლო შემდგომ უკვე, როდესაც ბაზარზე პოლონეთი შემოდის, პოლონეთი ძირითადი მწარმოებელია ევროპაში, აი მაშინ უკვე ფასები შედარებით უფრო დაბლა იწევს. ამიტომ ჩვენი აქცენტები მაინც უფრო საადრეო ჯიშებზეა გამახვილებული, რომ ეს დეფიციტი იქნეს შევსებული. მერე მთელი წლის მანძილზე უკვე სამხრეთ ამერიკიდან, ჩილიდან, არგენტინიდან უკვე შემოდის ბაზარი და ჩვენთვის რთული იქნება ამ ბაზარზე გასვლა. ალბათ დამეთანხმებით, რომ განსხვავება, რომელიც გადაუმუშავებელი და გადამუშავებული მოცვის რეალიზაციის შედეგად მიღებულ შემოსავლებს შორის გაჩვენეთ, მართლაც რომ შთამბეჭდავია.
Albat imașis da metan hobitrom, aseti ședegis mirțeot salgeului permere bistuis, tit sirtules armoadnes. Productistui sabazro sahis micema distribuția da, sa reclamo campanii sa armoiba im marketinguli nabijebis. Cire ceamuna toalia, romel tagadat gmat asetit armatebis misarceva dari sa ucilebeli. Amis mirțeva gim, holod permerta consolidații zgzitanu, cooperativebis ceamuk albebis sașualebitari și esazlebeli. Aset ce-mi trebuie să-și ședegi romeli ce-mi gaciunet, gați le bitu pro marti, vad mi s-ar trebui icneba. Aset rom gaierti andit, pe imi medit gem și dobe bitrom, amaze picris trei dan vedai țăpt. Ce-mi trebuie să-și ședegi romeli ce-mi gaciunet, gargat pe țandi bodit.